მამა გაბრიელი სურათებს რატო კრიფავდა სანაგვეზე გადახრილს? ეგ ხატებს აქეთ, იმიტომ რომ აგროვებდა არა ხო? და ძვირფას და მაყურებლობ მთელი ერთ სასაგონათ. მე და მამუკა ხა გამაჟღარებთ რას, რომ არ გადაყაროთ გაზეთები, ასე კი სადაც ხატებია და წმინდა სურათებია. ამოჭერით ამ მაქსიმუმ დაწვით მაინც. Იმიტომ რომ არ მოხდეს შემღალვა მათი. და მთელი ცხოვრება ამას უძღვნიდა მამა გაბრიელი და მოჭედილია მისი სახლის ეკლესიაც და კელიაც ხო აი ასეთი სახლების უნიკალური სურა და ჩვენ ამაზე უნდა პასუხს ვაგებთ უპატარნო. რაშაც აიშურმა ჩვენმა მეგობარმა ისეც კითხვა რომ ფული არ შეიძლება უკანაჯიბეში ჩაიდოს. სადაც დამარმეფის ძმა დამარმეფის და დავით აღმაშენებელს სურათებია. ამის გულისთვისაც პასუხს ვაგებთ თურმე. არ შეიძლება. გულიჯიბეთი მაინც ვატაროთ. ერთი ფულის დაბეჭდა, ხელისუფლება აგებს თურმე მაღაზე პასუხს. ესეც მამა გაბრიელის სიტყვებია, რომ მეფეები არიან ფულზე. გამო ესა ოქროს მონეტაზე მაინც ყოფილიყვნენ. ქაღალდზე რო არის, რომელიც 1000 გვარი სიბილძურის და იმის ის ხდება, ხო? მიმღები. ასე რომ არა, ნამდვილად არ შეიძლება და წმინდანების გამოსახვა.